ხალვაშის გამძივზე სამშენებლო მასალისა და საღებავების საწყობი დაიწყო განადგურებული და საწყობებული მასალა და საოფისე ინვენტარი. ცეცხლი დილის 10 საათზე გაჩნდა და 350 კვადრატული მეტრი ფართობის შენობას მოედო. ხანძარს 8 სახანძრო ბრიგადა ებრძოდა. მეხანძრების განმარტებით სიტუაცია სწრაფად აალებადი აცეტონის შემცველობამ გაართულა, რის გამოც ცეცხლის ჩაქრობა 2 საათის განმავლობაში ვერ მოხერხდა. თვითმხილველებს ჟურნალისტებთან საუბარი არ სურთ, თუმცა ხანძრის გაჩენის საავადმყოფო მიზეზად ელექტროგადამცემ ხაზებს ასახელებენ საწყობი ირანის მოქალაქეს ჰქონდა დაქირავებული. Ministre, la chance de vous attendre, c'est chez moi, c'est pas le cas. C'est un satisfaire pour vous, dans le droit de la vie, car la voiture est gardée dans le droit de la fin de l'autosystème, mais c'est un peu de la vie d'un homme. Il faut d'avoir sa couille à chez nous, dans le temps de sa boule. Ça se trouve, ça se trouve, ça se trouve, ça se trouve, ça Sous-titrage Société Radio-Canada.